თუ გვინდა რომ ყველაფერი თავის ადგილას დადგეს და ყველაფერი ახლებურად იყოს, რა თქმა უნდა, უნდა ავიცრათ თუ ეს გამოსავალი არის და მე მგონი გამოსავალი იქნება ღმერთი და გვეშველი. ნატალა მგელაძე დაბახულოს რაიონულ ჰოსპიტალში სოფელ აგარადან ვაქცინის მეორე დოზის გასაკეთებლად ჩამოვიდა. ის პროფესიით მასწავლებელია და შესაბამისად მოსწავლეებისთვის უსაფრთხო სასწავლო გარემოს შექმნა მისთვის ვაქცინაციის მთავარი წინაპირობა იყო. 29 სექტემბერს რეპორტაჟზე მუშაობისას საქართველოში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინის ერთი დოზით ჯამურად აცრილია 1,775,769 ადამიანი, ხოლო აქედან სრულად ვაქცინირებულთა რიცხვი 786,129. თბილისის შემდგომ ყველაზე მაღალი აქტივობით აჭარის რეგიონი გამოირჩევა. აქ ორივე დოზით აცრილია 98,417 ადამიანი. აჭარაში იმუნიზაციის პროცესში 6-ვე მუნიციპალიტეტის სამედიცინო დაწესებულებებია ჩართული. მაგალითად, დაბა ხულოში COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციის ძირითადი ცენტრი ხულოს რაიონული ჰოსპიტალია, სადაც 2 ამცრელი პუნქტი და 1 მობილური ჯგუფი მუშაობს. ზაფხულთან მოყოლებული საკმაოდ იყო და აგვისტოს სექტემბერში უფრო მეტი იყო და ახლა დღესაც არის, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან ძირითადში მოსახლეობა როცა ინტენსიურად მოდის ორშაბათობით სოფლებიდან. საერთო ჯამში არის დღეები 120-150 კაცამდე ჩატარებია დღეში ვაქცინაცია. კლინიკაში მოქმედებს ისევე COVID-განყოფილება გახსნილია 15 საწოლზე. Ну, სექტემბრის დასაწყისში, აგვისტოს ბოლოსთვის პირველ დღეებში იყო სრული დატვირთვა და ახლა, ну, შედარებით კლების ტენდენცია აღინიშნება 5-6 პაციენტი იყო ამჟამად. დღეს მომწევი. ყველა თანამშრომლებს ძლიერ ჩვენ, ძვანე კლინიკის სტატუსს ალბათ ამ დღეებში მივიღებთ, მოგვანიშნებენ და ეს იმას ნიშნავს, რომ ყველა დაინტერესებული მისათვის რომ ჯერ თავისთავად გადაერჩინოს, მე ოჯახის გარშემო და ახლო მომყოფები და გვერდზე ნათესავებს და მოყვარეს და ახლობელიც ვინც იქნებოდა. ესა ვაქცინაციაზე დინდობის გამოცხადება. და ჩვენთან ვაქცინაცია ყველას გათავისებული აქვს, რომ საჭირო და აუცილებელია. პანდემიის დასრულების პროცესში ვაქცინაციის როლი ეჭვგარეშეა ცირასთვისაც, რომელიც 22 წლის სტუდენტია და ფაიზერის პირველი დოზის გასაკეთებლად ხულოს რაიონულ ჰოსპიტალს ეწვია. კოვიდი გადავიტანე ერთი თვის წინ, სახლობლოშიც ბევრ თითქმის ყველამ გადაიტანა და გარდაცვალების ფაქტებიც ჩემს სახლობლოშიც ყოფილა. შესაბამისად, ეს კიდევ უფრო მიმბიძგებდა, რომ დროულად აუცილებელია. ჩემი აზრით, ვაქცინაცია არის ერთადერთი სწორი გამოსავალი ახლა ჩვენი თავის და ასევე ჩვენი ახლობლების დასაცავად, იმისთვის რომ ნაკლები სიცოცხლე დავკარგოთ პირველ რიგში და მგონია რომ სახელმწიფო იმისთვის რომ მეტი ადამიანი ენდოს ვაქცინას, უფრო მეტად უნდა იმუშაოს, აიცრან თანამდებობისთვის პირებით უნდაც ეკრანების წინ და ანუ არ უნდა ჩდებოდეს ეჭვები იმაზე რომ შეიძლება ვაქცინამ რამე გვალნოს. ან თუნდაც აცრილების სტატისტიკა კი იდება ხოლმე, მაგრამ მათთან კომუნიკაცია რომ რამდენად კარგად გრძნობენ თავს არიან თუ არა კმაყოფილები და ასე შემდეგ. იმუნიზაციის პროცესის მიმართ საზოგადოების გარკვეულ ჯგუფებში ჯერ კიდევ არსებობს შიში სკეპტიციზმი თუ გულგრილი დამოკიდებულება. ექიმი თამარ ბოლქვაძე ფაიზერის ამცრელ პუნქტში 1 სექტემბრიდან მუშაობს. ამ პერიოდის განმავლობაში მასაც ვაქცინის არაერთი ისეთი მსურველი შეხვედრია, რომელიც მიუხედავად სურვილისა, ბოლომდე მაინც არ არის დარწმუნებული ვაქცინაციის სისწორეში. თუმცა, როცა ვხსნით, რომ ეს ვაქცინა საერთოდ რას ნიშნავს, რა შედეგები შეიძლება მოყვეს აუცრელობას და როგორ პირიქით უკეთესია, ну, არა აქვს ცუდი უარყოფითი ზეგა. ესმით მოსახლეობას ძირითადად ესმით აცრის მნიშვნელობა და იოლად იგებენ, რომ ეს პროცესი არის. არ გხდება დიდი შრომა იმაზე, რომ თავშოთ დავარწმუნოთ ვაქცინაციის აუცილებლობაზე. ამ დიდი მნიშვნელობა აქვს ინფორმაციის სწორად მიტანას მოსახლეობამდე. მოსახლეობის 80% ხლა მე რაც მქონია შეხება, როცა აცრელად ვხსნი, ის იგებს ძალიან კარგად რო და შეშიც უქრებად თავისთავად მერე აქვს ამას მნიშვნელობა. ჩემი ოჯახის ყველა წევრი აცრილია, მათ შორის მოხუცი მშობლები მყავს, ჩემი მეუღლის მოხუცი მშობლები აცრილია ორივე მხრიდან ყველა.
ადრეულ ეტაპზე. ჩვენ გამოცდილებამ გვაჩვენა, რაოდენ ვერაგი დაავადება და როდის იფეთქებს და რა ასახით იფეთქებს. ეს ჯერ არავინ არ იცის, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ერთადერთი გამოსავალი არის ვაქცინა იმისათვის, რომ თავი დავიცვათ. ყველას აი თითოეულს მოუწოდებდი, რომ თუ კი გვინდა რომ დავაღწიოთ, როგორმე ამსენს თავი უნდა ავიცრათ. სამწუხაროდ, არაერთი მოწოდებისა ვაქცინაციის სტატისტიკა ბოლო პერიოდის განმავლობაში მაინც კლებადია, რაც ნიშნავს იმას, რომ პანდემიის დასრულების თარიღი კიდევ უფრო შორეული ხდება. მიუხედავად ამისა, ჩვენ ირგვლივ არიან ადამიანები, რომლებიც ძალისხმევას არ იშურებენ უსაფრთხო გარემოს შექმნისა და სხვების მოტივირებისთვის. პირველი გავიკეთეს, ჩვეულებრივად ვიყავ, ცოტა ხელის ტკივილი მქონდა, ისე უნიშნელოთა თავის ტკივილი და რა ვიცი. ცოტა გაგვიძნელდა ეს ონლაინები, ეს რაღაცები, მაგრამ ღმერთს მადლობა, თავს ვართმევ, ცოტა იმედია უკეთესობისკენ მივდივართ და გვეშველება რამე.